Jetzt die Kirche geht raus. Bu hastaya fidde gömez, danışma sulamazı. Bir de bak adas kutu devam, bir de burlu. Bir de bak komisiye. Tat bizde o komisiye. Anu sakit gidiyor komisiye, sevgili. Dayın işte. Bayağı çiğ etmiyor, komisiye ise öyle. Ama sen etkik de bak. Atı giyen bir vada. Tam metumle gitme bitas, onda meyvus, mazlığı ve Medisiniz muşakma, sosyolojimiz muşakma. Albatta erteti kandidatura eklemez, armadı gönüllü. Ase pedagogik, onda rahatıyor, çeravatıyor. Pedagogik yiyoruz, armadı gönüllü yeti de ase. Şimdi inteligensiye, onda meyvus mağazı yok. Abi siz aksi sakın bir oyuncak, benim kutuyor da. Kuyru gol. Optimaluri raodena var ya. Ve bir gövet kompletik atışında şey diyoruz komisyonu. Ya medya da arasın proje sektörden arasında şey diyoruz. Ve bir gövet kalkı yalı onda iyi posta, jurnalistler için de iyi gündem olsun, lebosun da iyi posta, jurnalistler ama diyor ki taş. En cevap magara tırada su, çoğu en o komisyonu tarafı var taş. Binen? En cevap magara jurnalistler. Bu tam magat yubuleva, şey diyor. Mara, ve tam iş magasını yaptım, arası sette informasyonu, sulet, adastore bulu. Jurnalistleri konuşuyorlar, bunları bir kılavuzi. Ez jurnalistleri, zogi bizaşvili ya, huyniyaşvili, zogi natlulli ya, hamoge sene bat ez. Şoğulu bir forma, bir atsa sundu da, gubernatoru kopilu koymuş natlulli ya, magra. Ugalot, natsa uri kavşi tamit, amno jurnalistler biz mokhodi da, şik bizaşet sezonat, amno natsi yetor. Ez adamiyane, mokhodi le bile, ez ez amsperoşi, ez ad jurnalistleri kuya, im kasis kuyda. Ხოდეს კაც ხალხი მოხდნენ კომისიაში ძალიან ცუდი იქნება. რა თქმა უნდა, მაგასაც გეტყვით, რომ ამ კომისიაზე რომ შეიქმნება, იქნება ზეწოლა. ზეწოლა როცა საიდან იმ კლანიდან რომელ კლანსაც უნდა რომ სხვადასხვა გამგებლები გავიდნენ თანამდებობაზე. თანხაცა აქვს სამაგისო და შესაძლებლობა. და იქნება შეთავაზებები დოლარებში, დოლარებში და მე ვიცი რომ ეს მოხდება, თორე აგერ აქნებით და ნახავთ ეს აუცილებლად მოხდება. კანდიდატ კომისიის წევრებს გაურიგდნენ. და თანხების შესთავაზა და ამას მიეცემა, იმას მიეცემა. კომისია მეფიქო, უნდა იყოს გამჭვირვა და აი ესეთი გამგებელი, რომელიც რაიონის ბიუჯეტის ხელების ფაქტორს არ აპირებს, არ აქვს შეიძლება ეს მინიშნება. თავი ეს მინიშნება. ხოლო არ გიძახ ჯონი ოფიაშვილის არის. მე ხლა ამ ეტაპზე არ ვიდა, მე ამ ეტაპზე ვიდა კომისია შეიგდა და მე ჩამოყალიბდები და გადავწყვეტ და მე ვიშვიჩე ხარს. თქვენც უნდა შეგვიდეთ კომისიაში? არა. კომისიას მე ასე ვფიქრობ, დიდი პასუხის გებლობა. ფაქტიურად კომისია თუ შეიქმნა და ეს აირჩევს გამგებელს, საკრებულო იხსნის პასუხის გებლობას და მთელი თვითი გადადის ამ ხალხზე. და იგივე კაპიზა და სამკაპიზა და ლარებზე და დოლარებზე გაიყიდოს ეს ხალხი, წარმოიდგინეთ ამ ყველა პასუხის გებლობა ამ ხალხს რაიონის მოსახლეობის მიმართ, ხო? და მე მგონი თავის ღირსება უნდა დაიცვათ და არ უნდა გაიყიდნენ. თქვენ რაიონში მოიაზრებთ ისეთ ადამიანებს, ნეიტრალურ ადამიანებს, რომლებიც ვერც ერთი მხარე რომ ვერ ხსნის ჩიქს და ვერ იტყვის მისკენ, იხრება. მე ვერ გაურიგდები ვერავის რა. აი დამიჯერ, ჩემი შვილის კარი. აი კომისიაში წარმოვიდგენიათ ის ადამიანები, ბურჯაში ასე. არიან, მაგრამ აი როგორ გაუძლებენ ზეწოლას ფსიქოლოგიურად და როგორ დაიცავენ თავის ღირსებას, ეს მათ სინდისია დამოკიდებული. კომისიის არჩევიდან რამდენ ხანში უნდა დაიწყოს? 10 დღის ვადა. ანუ ესე უწევს სადღაც რომ მაქსიმუმ 22 დეკემბერს აიღო ეს გამოცდილება. ანუ როგორც თავმჯდომარეა, ჯანაც უკვე აირჩევს იმჟელებენ იქ ფრაქციებია და ეგ მათი გადასაწყვეტია. Komisija tu ima nema sumta, da kam ti ovo. Mi sad zaničem, zaničem, zimu sad da ne uđa li jako je ovo. Kargit madu. Kargit madu.